sound, a good sound. Თუთმეტ წელზე მეტია, რაც სცენაზე დგას. პირველად ეტაპზე საზოგადოებამ ის მუსიკალური პროექტებიდან გაიცნო. სმენელმაც მალევე შეიყვარა. მაგდა ვასაძე არაერთ ცნობილ ბენდთან ერთადაც მღეროდა. მისი ბოლო ნამუშევარი, რომელიც მომღერალმა გია ყანჩელის უკვდავ ჰიტზე „საით მიდიხარ“ წარმოადგინა, გულშემატკივრებს პროჯექტ მაგდას ფარგლებში აჩვენა. თუმცა მაგდა ვასაძის ბენდი დაიშალა და ის ახლა სოლო კარიერას აგრძელებს. Მე ვიწყებ ახლა ერთ-ერთ ძალიან ლამაზ ადგილას სიმღერას, სადაც ბენდის რეპერტუარი, რა თქმა უნდა, ისევ მაქვს ჩვეულებრივად და აგრეთვე ეს ქართული გია ყანჩელის „საით მიდიხარ“ მექნება რეპერტუარში. ვაკეთებ ძალიან ბევრ ახალ სიახლეებს. Ну, იმდენჯერ იყო შემთხვევა, რომ ეს ყველაფერი წინასწარ დაлажღები და რაღაცები არ გამოვიდა, რომ მოდი ამაზე არ ველაპარაკე საერთოდ, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი გეგმა მაქვს, როგორც სოლო მომღერალს და იმედია, რომ ყველაფერი კარგად იქნება. კონკურსში გამოჩენისთანავე საზოგადოებას თავი მარტივად დაამახსოვრა, თუმცა როგორც ის აღნიშნავს, ამისთვის განსაკუთრებული არაფერი გაუკეთებია. ამისთვის არაფერი არ გამიკეთებია, მოდი პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ აი რაღაცა ისე უცებ წამოვიდა ეს ტალღა და ну, ბათუმში მე ყველა მიცნობდა უკვე როგორც მომღერალს, მაგრამ კონკურსი გამიცნო, რა თქმა უნდა, უკვე თელმა საქართველომ და წამოვიდა ძალიან დადებითი ემოციები და სხვათაშორის მაია და შოპა იყო ჩემი წვრთნელები. Да, ყოველთვის ამბობდნენ, რომ მე მგონი პროექტში ერთადერთი ადამიანია მაგდა, რომელზეც ცუდი არაფერი არ თქმულა საერთოდ და ვიყავი ამით ბედნიერი, ოღონდ ამისთვის მართლა არაფერი არ გამიკეთებია მე როგორც ასეთი, რომ აი მებრძოლა იმისთვის, რომ კარგი ეთქვათ. არა, უბრალოდ არის სიუჟეტებიდან, ნამღერიდან გამომდინარე და ასე შემდეგ, ხალხმა შემიყვარა და დღემდე მოდის ეს ტალღა ჩვეულებრივად და ну, ვარ მაგდა ვასაძე დღესდღეობით. იმიჯის ცვლილება მისთვის უცხო არ არის. ხან ქერა, ხან წითური, ხანაც შავგვრემანი. სცენაზე კი ყოველთვის გამორჩეულად გამოიყურება. მისივე თქმით, ეს ჯანსაღი ცხოვრების დამსახურება. რაღაცები იცვლება ქალის ცხოვრებაში. ეგინდა რომ უფრო მეტად მიხედო თავს, მოუვარო პირველ რიგში, ჩემთვის პრიორიტეტული არის ჯანმრთელობა, რა თქმა უნდა, და ამიტომ დავიწყე ვარჯიში. და ვარჯიშთან ერთად, რა თქმა უნდა, სწორი კვება. ეს შედეგი არის სწორედ ჯანსაღი კვება და ვარჯიშის შედეგი. აი ამაში შეიძლება აი რაღაცა ცოტა დამემართა ის, რომ დეპრესია ხო არ მაქვს, მგონი ძალიან დიდი ხანი გამიგრძელდა წითელი თმის ტარება და გადავწყვიტე ესე და ანუ ეხა იმიტომ ჩანს ყველაზე მეტად, რომ რადიკალური გადაწყვეტილება მივიღე, აი წითლიდან გადავედი პირდაპირ თეთრ თმაზე და ამიტომ ხდა ეს ოვაციები. ეხლაც იწერენ Facebook-ზე, რომ ეს რანაირად მოახერხა. რაც შეეხება მის პირად ცხოვრებას, მაგდა ჩვენი კამერების წინ აღნიშნა, რომ თაყვანის მცემლების რაოდენობას არ უჩივის, თუმცა ოფიციალურად მის ცხოვრებაში არავინ ჩანს.